53 წამია დარჩენილი. შემოვიტანეთ. ცინცაძე. მოძრაობს გიორგი პერიმეტრზე. პასი. სანაძე, სამიანი. არის! სამიანი! არის! თუ სანაძე მერდა დღეს სერბეთის ნაკრებსაც ამარცხებთ. ნივერტი ჩააგდო 68-66 ტაიმაუტი აღარ გვაქვს და წავედით აბა 28 წამი წინცაძე ბურთით დროულად უნდა გადავიდეთ ვაიმე ვაიმე ეს რა სად გააკეთა ეს გადაცემა უშავს არა უშავს ორი ქულით ვიგებთ ხედავთ ახლა საუბრებას ხო ნუ არა უშავს ხდება ხდება რა თქმა უნდა ხდება აი ძალიან ახლოს ვართ მართლაც ილიაზურას ეღიმება ને બોલો ეს ყველაზე მნიშვნელოვანი შეტევის ესე გაფლანგვა რა თქმა უნდა არ არის კარგი თუმცა დღეს მხოლოდ კომპლიმენტებს იმსახურებენ ბიჭები ისევე როგორც გუშინ 23 წამი შეტევისთვის იოვიჩი გურთით ოძრაობენ სერბები ზემოთ ამოციეთ ბოგდანოვის პერი სამიანი არ უნდა ვასროლინო არც ერთ ვარიანტში მანუჩარაბა სამიანი არ უნდა ვასროლინოთ არც ვასროლინებს ჯერჯერობით ორმაგიდაცვა ამიდა ბოგდანოვიჩზე გამოიტანეს სამიანი არა არა და მოვა მერტი გამოვიდა ბრავო 68-76 სერბეთის ნაკრების დავამარცხე ბრავო ზეთისეთ მეორე გამარჯვება ის გაკეთება ნახეთ არა და მანამდე ძალიან კარგი დაცვა იყო და საიდან ამოვარდა ბურთი ნახეთ